კახაკუკა აცხადებს, რომ ნოემბერში დაგეგმილი გამოცდების შედეგად პედაგოგთა მასობრივი შემცირება იგეგმება თავისუფალი საქართველოს პარტიის თავმჯდომარის განცხადებით, მასწავლებელთა გამოცდების საკითხთან დაკავშირებით. არ არიან ინფორმირებულები თავად პედაგოგები და არც საგამოცდო ტესტია სათანადოდ შედგენილის. მოუწოდებს მთავრობას შეაჩერონ დადგენილი რეფორმა და დარგის სპეციალისტებთან ერთად შემოწმდეს გამოცდების სტანდარტი. აღნიშნულ ბრალდებას უპასუხეს განათლების სამინისტროში. უწყებაში ამბობენ, რომ მსგავსი ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება და რეფორმის დეტალები კიდევ ერთხელ განმარტეს. ტესტები შედგენილი არის იმგვარად, ეს არის აბსოლუტურად არასტანდარტული, არაკლასიკური ტესტები, სპეციალურად მოტანილი და რომელიღაცა ქვეყნიდან ჩამოტანილი, იმ მიზნით, რომ მოხდეს პედაგოგების გაყრა, ტრადიციული ჩვენი სკოლის პედაგოგების ვით აცლებლების მანძილზე სისტემას ემსახურეს ამ ხალხის გაყრა და სადღაც არასამთავრობოში რომ ორკვირიანი ტრენინგი აქვს გავლილი, იმ კადრებით მათი ეტაპობრივად ჩანაცვლება. პრაქტიკოს პენსიონერ პედაგოგებს პირველ რიგში მიეცათ საშუალება ორჯერ გავიდნენ გამოცდაზე, ასევე ორჯერ გამოცდებამდე სახელმწიფომ ჩვენი ხარჯით ეს გადავამზადოთ და თუ ისინი ვერ ჩააბარებენ ამ გამოცდას, მათ აქვს ალტერნატივა, გავიდნენ ჯილდოზე, აიღონ ორი წლის ხელფასი, ხოლო ის პრაქტიკოსი პედაგოგები, რომლებიც არ არიან საპენსიო ასაკში და ვერ ისარგებლებენ ბუნებრივი ამ ჯილდოთი, მათ ორჯერ აქვს ისევე როგორც წინა ჯგუფს დაადასტუროს თავისი კომპეტენცია. თუ ისინი ვერ დაადასტურებენ კომპეტენციას, მაშინ იანვრიდან ისინი გადადიან დროებით მოვალეობის შემსრულებლად.